Salmabit. Პირდაპირ ეთერშია სამედიცინო გადაცემა იმპულსი. Მე ირაკლი ფარულავა ვარ და დღეს თქვენთვის საინტერესო სამედიცინო თემებს შემოგთავაზებთ. რთულად თუ მოიძებნება ადამიანი, ვინც კუჭ-ნაწლავის პრობლემას ერთხელ მაინც არ შეუწუხებია, მაგრამ თუ კუჭის ტკივილი, შებერილობა და ყაბზობა თავს ხშირად გახსენებთ, უკვე საჭმის მომრლებელი ტრაქტის პრობლემასთან გვაქვს საქმე. ასეთი სიმპტომებით ადამიანები ხშირად თავისი ძალის ხელოვნებით დელიკატური პრობლემების მოგვარებას, მაგრამ დროებითად. ნახოთ ამ თემაზე მომზადებული ვიდეო და შემდეგ სტუდიის სტუმარი შემოგვერთდება. გასტროენტეროლოგიური პრობლემები საკმაოდ გავრცელებულია საქართველოში, რაც სხვადასხვა მიზეზით არის გამოწვეული. ამ მიზეზების დადგენის და შემდეგ მკურნალობისთვის აუცილებელია პროფესიონალი ექიმის კონსულტაცია და მასთან შეთანხმებული შესაბამისი კვლევების ჩატარება. ექიმი გასტროენტეროლოგი ახდენს იმ პრობლემის დიაგნოსტიკას და მკურნალობას დაკავშირებულ საჭმის მომნელებელ სისტემასთან, რომელიც შეიცავს საყლაპავის მილს, კუჭ-ნაწლავის ღვიძლს და პანკრეას. იგი იკვლევს კუჭ-ნაწლავის ტრაქტის ანატომიურ თავისებურებებს, ატარებს დიაგნოსტიკას შესაძლო პათოლოგიების აღმოსაჩენად და ასეთის აღმოჩენის შემთხვევაში ადგენს მისი გაჩენის მიზეზებს და ნიშნავს მკურნალობას. შინაგანი ორგანოების სისტემებიდან საჭმის მომნელებელი სისტემა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია და ამავე დროს სუსტი. საჭმის მომნელებელი ტრაქტის დაავადებები ან დარღვევები ძალიან ხშირია, თუმცა პაციენტები ხშირად არ აქცევენ მათ სათანადო ყურადღებას. მაგრამ ეს დაავადებები ან დარღვევები ყოველთვის დიდ ზეგავლენას ახდენენ მთელს ორგანიზმზე და პირველ ყოვლისა ეს ზეგავლენა აისახება თქვენს ჯანმრთელობაზე. აუცილებელია მიმართოთ გასტროენტეროლოგს, თუკი გაწუხებთ ტკივილი კუჭისა და ნაწლავების არეში, დიარეა, შეკრულობა, გაუვალობა, სიმძიმის შეგრძნება და გულზრმავა საკვების მიღების შემდეგ, ასევე შებერილობა და დისკომფორტი. პაციენტის გამოკითხვისას ზუსტდება ძირითადი ჩივილები, მათი სიმპტომები, ადრე გადატანილი დაავადებები და მათზე გენეტიკური წინასწარგანწყობა. ზოგიერთი ჩივილის გაჩენის მიზეზი შესაძლოა იყოს არასწორი კვება, ნიკოტინის და ალკოჰოლის მოხმარება, სტრესები და ასევე ზოგიერთი სამკურნალო პრეპარატების მიღება. გამოკითხვის შემდეგ ექიმი სინჯავს პაციენტს მუცლის არეს პალპაციის მეთოდით, რაც საშუალებას იძლევა დადგინდეს ტკივილის ზუსტი ადგილმდებარეობა, რისი მეშვეობითაც მიღებული იქნას ინფორმაცია დაავადების ლოკალიზაციის შესაძლო პათოლოგიის არსებობის და მისი გართულების ხარისხის შესახებ. გასინჯვის შემდეგ დიაგნოზის დაზუსტების მიზნით შესაძლოა დაინიშნოს დამატებითი გამოკვლევები. პროფილაქტიკის მიზნით წელიწადში ერთხელ საჭიროა გასტროენტეროლოგთან კონსულტაცია. ეს საშუალებას იძლევა თავიდან აიცილოთ დაავადებების განვითარება და გენეტიკური სიმპტომების გაჩენა. რა უნდა ვიცოდეთ კუჭ-ნაწლავის სისტემაზე და რა პრობლემებს აწყდებიან ადამიანები ზაფხულის პერიოდში? ამ თემაზე იმპულსის შეკითხვებს გასტროენტეროლოგი ეკატერინა ზოიძე პასუხობს. მოგესალმებით კამათონია, დიდი მადლობა სტუდიაში შეთანხმებისთვის. ძალიან აქტუალურ პრობლემაზე ვსაუბრობთ, განსაკუთრებით იმ პერიოდებში, როდესაც უკვე ზაფხულთან ერთად მაღალი ტემპერატურა ცხდება და მაღალი ტემპერატურა ერთ-ერთი მაპროვოცირებელი ფაქტორია, ვიცით, კუჭ-ნაწლავის პრობლემების. ზოგადად, რატომ მატულობს ზაფხულის პირობებში ის პრობლემები, რასაც კუჭ-ნაწლავის სისტემის დაავადებები ქვია? ზოგადად, ზაფხული ძალიან აქტიური პერიოდია და ალბათ უმრავლესობა ჩვენთაგან სწორედ ზაფხულს ელოდება მთელი წლის განმავლობაში და ზაფხულში გეგმავს შვებულებას, მოგზაურობას, დასვენებას. ზუსტად ამ პერიოდში იცვლება კვება, კვების რეჟიმი, კვების ხასიათი. უფრო ხშირად ვიკვებებით სწრაფი კვების ობიექტებზე, კაფეებში. ვღებულობთ დიდი რაოდენობით გამაგრილებელ სასმელებს, განსაკუთრებით გაზირებულ გამაგრილებელ სასმელებს, ნახევრად ფაბრიკატებს. ეს ყველაფერი ცოტა უარყოფითად აისახება კუჭ-ნაწლავის სისტემაზე. ანუ ალიმენტური ფაქტორი, კვების ფაქტორი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განმაპირობებელი იმ პრობლემების, რომელიც, ესე რომ წელიწადის სხვა დროს მიძინებული იყო და ზაფხულის დატვირთვასთან ერთად თავს იჩენს. რა თქმა უნდა, ასევე როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს ტემპერატურული ფაქტორი, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პროდუქტების შენახვის ტემპერატურას, შენახვის ვადას და ეს ყველაფერი მოქმედებს კუჭ-ნაწლავის სისტემაზე, განსაკუთრებით იმ პირებში, ვისაც უკვე აქვს ეს პრობლემები. ამიტომაც არის, რომ ზაფხულში მატულობს კვებით ინტოქსიკაციები, ინფექციური გასტროენტერიტები, ნაწლავური ინფექციები. გარდა ამისა, სხვა ქრონიკული გასტროენტეროლოგიური პრობლემებიც მწვავდება.
ძალიან ადვილია ზოგადად ამ ყოლაფრის დაცვა, ანუ როგორც ყოველთვის უნდა დავიცვათ ხი ელემენტარული ჰიგიენური წესები, ხშირად დავებანოთ ხელები, კარგად გავრეცხოთ ხილი ბოსტნეული, რომელიც ზაფხულში ძალიან ბლომად გვაქვს და ძალიან სასარგებლოა, ასევე ნაკლებად მივირთვათ ეს გაზირებული სასმელები, განსაკუთრებით გამაგრილებელი გაზირებული სასმელები და ენერგოსასმელები და ვიკვებოთ ისეთ ობიექტებში, რომელიც იცავენ ჰიგიენურ სანიტარულ ნორმებს. განსაკუთრებით ეს ყველაფერი უნდა განვიხილოთ COVID პანდემიის დროს, იმიტომ რომ ვიცით, რომ COVID ვირუსისთვის დამახასიათებელი ერთ-ერთი სიმპტომი მართალია ახალი შტამების შემთხვევაში მნიშვნელოვნად შეიცვალა სურათი და ბუნებრივია ყველა ახალი შტამი ახალი ნიშნით გვევლინება, მაგრამ კუჭნაწლავის პრობლემები იცის მაყურებელმაც ერთ-ერთი სიმპტომია, რომელიც ხშირად COVID-ის არსებობას მიუთითებს და ხშირ შემთხვევაში ძალიან რთულია ადამიანებისთვის იმის იდენტიფიცირება, არის ეს კვებითი ინფექციით გამოწვეული პრობლემა თუ COVID ინფექციით გამოწვეული პრობლემა და ამ შემთხვევაში ადამიანები ალბათ ხშირად ეწავიან თვით მკურნალობას და თვით მკურნალობის შედეგად ალბათ უფრო ხშირად აღმოჩნდებიან თქვენს კაბინეტში და უფრო ხშირად საჭიროებენ ჩარევას. თვით მკურნალობას ზოგადად რა გართულებამდე შეიძლება მიგვიყვანოს? ძალიან სწორად აღნიშნეთ ირაკლი, რომ COVID ინფექციას ახასიათებს კუჭნაწლავის ტრაქტის დაზიანება და ხშირად თავისი სიმპტომებით გავს სხვა ნაწლავური ინფექციის სიმპტომატიკას და ასეთ შემთხვევაში ხშირად მართლაც მოსახლეობა ეწევა თვით მკურნალობას და ეს შეიძლება მიგვიყვანოს უფრო რთულ გართულებამდე, უფრო გაგვიხანგრძლივოს და გაგვირთულოს მკურნალობა. და ზოგადად თვით მკურნალობის შემთხვევაში სიმპტომების და დადებითი დინამიკის ხანგრძლივობა ძალიან ხანმოკლეა და რამოდენიმე ხანში შეიძლება ისევ გაგვირთულდეს ეს დაავადება უფრო მძიმედ და ექიმსაც და პაციენტს დაჭირდება უფრო დიდი მუშაობა და ძალისხმევა, რომ ისევ მივიყვანოთ ადამიანი. როდესაც კუჭნაწლავის პრობლემაზე ვსაუბრობ, დამეთანხმებით, ერთ-ერთი ხშირად გამოყენებული ტერმინი არის ჰელიკობაქტერი პილორი, რომელიც არასამეცნიერო გადაცლების მქონე ადამიანებიც იციან ამ ბაქტერიის შესახებ და ვიცით, რომ ეს ერთ-ერთი გამომწვევია კუჭისწყლოვანი დაავადების და როდესაც საუბრობენ კუჭისწყლოვანი დაავადების გამომწვევ ინფექციურ ფაქტორზე, ყოველთვის გულისხმობენ ჰელიკობაქტერი პილორის და არაერთი მეთოდოლოგია, ტესტი, სამკურნალო მეთოდი არსებობს იმისათვის, რომ მოხდეს აი ამ კონკრეტული ინფექციური აგენტის ელიმინაცია ორგანიზმიდან. რა პრობლემებს ქმნის გარდა ამისა ჰელიკობაქტერი პილორი და რამდენად ხშირია თქვენს დიაგნოზში აი ამ ბაქტერიით გამოწვეული კუჭნაწლავის პრობლემა? ჰელიკობაქტერ პილორი ეს ალბათ უნიკალური ბაქტერია თავისი თვისებებიდან გამომდინარე. როგორც ახსენეთ, ეს ბაქტერია ბინადრობს კუჭის პილორულ მიდამოში, აქედანაც მოდის მისი დასახელება ჰელიკობაქტერ პილორი. გარდა იმისა, რომ ეს ბაქტერია არის გასტრიტის, ატროფიული გასტრიტის, კუჭის ლიმფომის და კუჭის კიბოს ძირითადი გამომწვევი მიზეზი, დამტკიცებულია, რომ ჰელიკობაქტერ პილორი ასევე ართულებს ისეთ დაავადებებს, როგორც არის ალერგიული დაავადებები, აუტოიმუნური დაავადებები. რა თქმა უნდა, წყლოვანი დაავადების და გასტრიტების ალბათ 90% შემთხვევაში მთავარი მიზეზი არის ბაქტერია ჰელიკობაქტერ პილორი. და ამ შემთხვევაში ბუნები, როდესაც ჩვენ საუბრობთ ბაქტერიაზე, ზოგადად აქ იგულისხმება არა მარტო ბაქტერიის აღმოჩენა, ბევრი სხვა მიზეზის აღმოჩენა, რომელიც ამა თუ იმ პრობლემას იწვევს და უნდა ვისაუბროთ დიაგნოსტიკურ მეთოდებზე, იგივე გასტროსკოპიაზე, რომელიც ითვლება, რომ ალბათ გასტროენტეროლოგიაში ოქროს სტანდარტია და იძლევა ზუსტად იმის საშუალებას, რომ განისაზღვროს ამა თუ იმ უბანში რა პრობლემა აქვს ადამიანს და ზუსტად განისაზღვროს დიაგნოზი. გარდა გასტროსკოპის არამედ იძლევა საშუალებას უფრო ღრმა დიაგნოსტიკური კვლევების ჩატარდეს. ამ შემთხვევაში წყლოვანი დაავადება რამდენად ხშირია და გასტროსკოპია გვაძლევს თუ არა ზუსტ სურათს და რას ვიტყვით ზოგადად წყლოვან დაავადებას? Ну, ზოგადად წყლოვანი დაავადება ეს არის ქრონიკული მორეციდივე დაავადება, რომელსაც ახასიათებს პერიოდულად კუჭის ან თორმეტგოჯა ნაწლავის ლორწოვან გარსზე წყლოვანი დეფექტების წარმოქმნას. დიაგნოსტიკაში, როგორც აღნიშნეთ, ოქროს სტანდარტად ითქმება გასტროსკოპია, იმიტომ რომ მხოლოდ გასტროსკოპია გვაძლევს საშუალებას დავათვალიეროთ ზედმიწევნით კუჭის, საყლაპავის და თორმეტგოჯა ნაწლავის ლორწოვანი გარსი. გარდა მაგისა, გვაძლევს საშუალებას ჩავატაროთ სამედიცინო მანიპულაციები გართულებების შემთხვევაში, იგივე სისხლდენის შემთხვევაში და ავიღოთ ბიოფსია საჭიროების შემთხვევაში. ბუნები, როდესაც საუბრობ ბიოფსიაზე, დიაგნოსტიკაზე, აუცილებლად შემდეგი ეტაპი არის მკურნალობა, თუმცა მკურნალობაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ, ასევე იმაზე, თუ რამდენად ხშირად უნდა მოხდეს გასტროენტეროლოგთან ვიზიტი და რა ნიშნების შემთხვევაში უნდა მოგმართოს პაციენტმა, რომ მოხდეს ამა თუ იმ პრობლემის
დროულად აღმოფხვრა. Და სწორედ ამიტომ ამ თემაზე გავაგრძელებ საუბარს, მაგრამ მანამდე გვექნება ჩართვა და დაგიბრუნდებით ცოტა ხანში. ეხლა კი პირველი ჩართვა, რომელიც COVID ვაქცინაციას და ეპიდ სიტუაციას ეხება. ამ თემაზე აჭარის ჯანდაცვის ცენტრის დირექტორი რუსუდან შავიშვილი ჩაგვერთვება. მოგესალმებით, ქალბატონ რუსუდან. მოგესალმები. დიდი მადლობა ჩართვისთვის. პირველ რიგში როგორ შეაფასებდით მიმდინარე ეპიდ სიტუაციას ჩვენს რეგიონში, იმიტომ რომ ყოველდღიურად ახალი ფაქტები და ცნობები ჩერდება ახალი შტამების შესახებ და გარკვეულწილად პროგნოზებიც არსებობს ეპიდ სიტუაციასთან დაკავშირებით და როგორია თქვენი შეფასება ამ შემთხვევაში? მოგეხსენებათ, ეპიდ სიტუაციის შეფასება არის მრავალკომპონენტიანი მონაცემებით ხდება და ამიტომ იქ გათვალისწინებული არის არა მხოლოდ შტამების ნაირსახეობა, არამედ დადებითი შემთხვევების რაოდენობა, რომელიც საკმაოდ დამაიმედებელი ციფრები არის და კლების რეჟიმში გახლავთ და ეხლა სწორხაზოვნად მიდის ამ კვირაში და დღეს სამშაბათის ერთ-ერთი ფაქტორი მოქმედებს, იმიტომ რომ იცით, რომ შაბათ და კვირას დადებითობის მაჩვენებელი შედარებით ნაკლები არის მიმართვიანობის შემცირების გამო. თუმცა ამ კომპონენტებს მიეკუთვნება აგრეთვე საერთო ტესტირების რაოდენობა, რომელიც ყოველდღიურად არის საკმაოდ მაღალ ციფრებში, ეს გახლავთ არანაკლებ 3500-ისა და 4000 და უფრო მეტი. ეს არის ჯამური მაჩვენებელი როგორც სწრაფი ანტიგენ ტესტირებისა, ასევე PCR ტესტირებისა. ასევე გახლავთ მნიშვნელოვანი კონტაქტების რაოდენობა, გამოჯამრთელებულ პირთა რაოდენობა, რომელთა რიცხვი ჭარბობს დადებითობის მაჩვენებელს. ასევე შეფასების კრიტერიუმი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გახლავთ დადებითობის პროცენტი, რომელიც გამოითვლება როგორც ერთ კვირაში, ორ კვირაში, ერთ თვეში და ეს ტენდენცია გვაქვს ახლა ასეთი შენარჩუნებული, შესაბამისად 0.9-ი, 1.4-ი, 1.8-ი. თუმცა დადებითობის მაჩვენებელი ბოლო პერიოდში აშკარად მომატებულია და ეს განგაში საფუძველს ნამდვილად გვაძლევს. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესი მაინც არის ვაქცინაციის პროცესი და ამ საკითხთან დაკავშირებით ბევრი შეკითხვა ჩნდება. ამ ეტაპზე როგორ მიმდინარეობს პროცესი დღის მდგომარეობით? Არის თუ არა ვაქცინების დეფიციტი და ადამიანებს მიეწოდებათ თუ არა ის ვაქცინა, რომელთან დაკავშირებითაც რეგისტრაციები ხდება, ან რეგისტრაციებთან დაკავშირებით პრობლემებიც არსებობს. როგორ მიმდინარეობს ზოგადად პროცესი და რას უნდა ველოდოთ? ვაქცინაცია მოგეხსენებათ, აჭარაში დაიწყო 15 მარტს, ადმინისტრირება გადის 4 ვაქცინა, ეს გახდა პირველ ეტაპზე ფაიზერი, შემდეგ ასტრაზენეკა და ამის შემდეგ სინოფარმი და სინოვაკი, ანუ 4 ტიპის ვაქცინაცია, რომელსაც აქვს აბსოლუტურად ადმინისტრირების განსხვავებული წესი. ოღონდ სინოფარმს და სინოვაკს აქვს იდენტური. თქვენ იცით, რომ ვაქცინაციები მიმდინარეობს სამედიცინო დაწესებულებაში, სადაც არის მობილიზებული შესაბამისი ლოჯისტიკური ინფრასტრუქტურა, სადაც გამართულად მუშაობდა ეს და ფაიზერი ფაქტიურად დასრულებული გახლავთ. რაც შეეხება ასტრაზენეკას, ეს ბოლო 22 ივნისის შემდეგ ჩვენ ვაკეთებთ მეორე ვაქცინაციას, ანუ მეორე დოზას, მხოლოდ იმ პირებისთვის, რომელსაც აქვთ ვადა მეათე, მეთერთმეტე და მეთორმეტე კვირა პირველი ვაქცინის ჩატარებიდან. ველოდებით ეხლა ივლისის პირველ ეხლა მომდევნო კვირაში შემოვა ვაქცინების გარკვეული დოზა, რომელი დოზები, ეს მილიონი დოზაზეა საუბარი მოგეხსენებათ, რომელიც ითვალისწინებს მასობრივი. აი სწორედ ამასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, იმიტომ რომ დაანონსებული მილიონი დოზა, რომელზეც არის საუბარი, როგორ მოხდება ამ დოზების მენეჯმენტი და მასობრივი ვაქცინაცია? მითუმეტეს პირველ ეტაპზე, როცა ვაქცინაციის პროცესი დაიწყო, ჩვენ ვიცოდით, რომ რეალურად პრობლემები არსებობდა ამ მიმართულებით, ვერ ხდებოდა მოხალისეების ჩართულობა, დღიური ვაქცინაციის რაოდენობა საკმარისი არ იყო. შემდეგ უკვე კარდინალურად განსხვავებულ პრობლემას წავაწყდით, როდესაც ადამიანებს ჰქონდათ სურვილი, მაგრამ პროგრამული და ვაქცინების რაოდენობასთან დაკავშირებული ხარვეზების გამო ვერ რეგისტრირდებოდნენ და გაცილებით მეტი მსურველი იყო, ვიდრე რეალურად ვაქცინა არსებობდა ქვეყანაში. აი ამ ყველაფრის ფონზე როგორი არის მზაობა იმისთვის, რომ 1 მილიონი დოზა ვაქცინის მენეჯმენტი მოხდეს სწორად და ყველა მსურველს მიეწოდოს ეს ვაქცინა და მაქსიმალურად გაიშალოს ის კამპანია, რომელსაც პრობლემები ჰქონდა პირველ ეტაპზე და რეალურად ეს ერთადერთი ვარიანტი გვჩება იმისთვის, რომ
პანდემია დროულად დავავარცხოთ და მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც ძალიან აგრესიული დელტა შტამი უტევს უკვე ქვეყანას, არა მარტო საქართველოს, არამედ მთლიან მსოფლიოს. გავიგე თქვენი კითხვის არსი, რატო ირაკლი, მაგრამ მინდოდა ზუსტად ეს თემა გამეშალა. მე და მინდოდა ჩემი საუბარიც, რომ მოგეხსენებათ, რომ 4 ტიპის ვაქცინის ადმინისტრირება მიდის, რომელიც ძალიან განსხვავდება ერთმანეთისაგან და დავიწყეთ ყველაზე რთულით, ეს გახლავთ ფაიზერის, რომელსაც აქვს განსაკუთრებული ცივი ჯაჭვის და ტემპერატურული რეჟიმის პირობები შესანარჩუნებელი და საკმაოდ ეფექტურად, სწრაფად, სწორად და მიზნობრივად იყო მისი ადმინისტრირება გამართული აჭარაში. ყოველ შემთხვევაში მე ვილაპარაკებ ჩვენს რეგიონზე აქ როგორ მიმდინარეობდა. შემდეგ უკვე შემოვიდა AstraZeneca, რომელსაც აქვს განსხვავებული, თუმცა იმასაც აქვს მისი განსაკუთრებული პირობები და მე მინდა ვთქვა, რომ არც Pfizer-ის და არც AstraZeneca-ს მსგავსი ვაქცინის ადმინისტრირების არანაირი ისტორიული გამოცდილება არც ერთ ქვეყანას არ ჰქონდა და მათ შორის საქართველოსაც და საკმაოდ ეფექტურად წავიდა, იმიტომ რომ იქ არის ადმინისტრირებაში თავისი მიმდევრობა. ეს არ გახლავთ ისეთი სამოხალისეო პროცესი, როდესაც მოვიდა ადამიანი, შევიდა კაბინეტში, დაშდა და გაიკეთა ვაქცინა. ამას უძღვის წინა ესა კონტაქტი ექიმთან, სადაც მან უნდა გაიაროს სავალდებულო კითხვა პასუხის რეჟიმი, შეფასდეს უნდა აუცილებლად ვაქცინაციაზე მოსული პირი და დააკმაყოფილოს ის კითხვარი და ამ კითხვის მიხედვით იმ სამი ფერი ენიჭება, ან წვანია, ან ყვითელი, ან წითელი, რაც იმას ნიშნავს, რომ კითხვის შეფასების შედეგად წვანე უტარდება ვაქცინაცია, ყვითელი დროებით გადავადება მოხდება ამა თუ იმ მიზეზის გამო აღარ დავკონკრეტები, ხოლო თუ კი ექნება წითელ სიაში მოხდება, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ პაციენტს საერთოდ უარი ეთქვა ვაქცინაცია. ამიტომ ეს გახლავთ ძალიან სკრუპულოზური პროცესი და აი ასეთი პრეცედენტი, რომ მოვიდა, გაიკეთა სურვილი მარტო ამოძრავებდეს, არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ სერიოზული სამედიცინო პროცედურა. მე თანხმებით ალბათ. მაგრამ იმაში ცოტა დაგვეთანხმოთ, რომ მაქსიმალურად ფართო მასებზე უნდა იყოს მოცული და ძალიან ბევრ ლოკაციაზე უნდა განხორციელდეს იმისათვის, რომ რეალურად ამ დოზის ვაქცინა ავითვისოთ და არ დაგვჭირდეს იმ ვაქცინების გამოყენება. დიახ. ანუ სამედიცინო დაწესებულებები გათვალისწინებული იყო შესაბამისად, უნდა აკმაყოფილებდეს იმ კრიტერიუმს, რომელიც კონკრეტულად ამ ვაქცინის ადმინისტრირებისთვის იყო განკუთვნილი და საჭიროება მოითხოვდა. ასე გაკეთდა Pfizer-ზე, ასე გაკეთდა AstraZeneca-ზე, ბოლოში შემოგვემატა ჯერ Sinopharm-ი, მერე Sinovac-ი და ეს უკვე Sinovac-ი და Sinopharm-ის ადმინისტრირება ძალიან გავს იმ რუტინულ ვაქცინაციას, რომლის არა ჩვეულებრივად დიდი გამოცდილება გააჩნია ჩვენს ჯანდაცვას ზოგადად. ეხლა რა მინდა გითხრათ, თუ კი აქამდე დაუშვათ რამ ყველა მუნიციპალიტეტში, უკლებლივ ყველა მუნიციპალიტეტში იყო გაშლილი ვაქცინაციის პროცესი და კეთდებოდა ვაქცინები და დაახლოებით ეს ხდებოდა 25 ბრიგადის მიერ ამ სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებაში, გაურმაგდება ეს რაოდენობა და მასიური ვაქცინაციის შეფერხება ჩატარებისათვის ზაობა იქნება 51 ლოკაციაზე, რომელმაც უნდა აითვისოს ის ვაქცინები, რომელიც იქნება აჭარისთვის გათვალისწინებული. ამ მასიური ვაქცინაციისთვის რასაკურველი არ იქნება Pfizer-ი და არ იქნება AstraZeneca, იქნება ის, რომელსაც ჩვეულებრივი ისეთივე პარამეტრები აქვს როგორც რუტინული ვაქცინებს. აი ამიტომ იქნება ვაქცინაციაზე, ვაქცინაციის გარდა ძალიან მნიშვნელოვანია ის რეგულაციები, რომელიც გარკვეულწილად პანდემიის გავრცელების და ეპიციტუაციის გაუარესების წინააღმდეგ არის მიმართული და ბოლო დღეების მონაცემებით შეიძლება ითქვას თუ არა, რომ ის შემსუბუქება, რომელიც გვაქვს, გაუარესებს ეპიდემიურ სიტუაციას და როგორი არის მოლოდინი. გადაიხედება თუ არა ზოგადად ის რეგულაციები, რომელიც შემსუბუქდა იმ ფონზე, როდესაც შეიძლება გქონდეს მატება შემთხვევების. ეპიციტუაციის შეფასება გახლავთ ის უმთავრესი კრიტერიუმი, რომლის მიხედვითაც ხდება გადაფასება იმ შეზღუდვების თუ პირიქით შეზღუდვების მოხსნის, მოგეხსენებათ. და ყოველთვის მიედევნებიან ზუსტად კვირეულ მაჩვენებელს და ნებისმიერ დროს შეიძლება მისი გადახედვაც კი მოხდეს. თქვენ მოგეხსენებათ მაგალითად ისეთი ქვეყნების მაგალითი, როგორიც არის დიდი ბრიტანეთი, როგორიც გახლავთ ისრაელი, სადაც იყო როგორი თავისუფლება პირბადე მოიხსნეს როგორც დახურვა,
საქართველოსი, ასევე ღია სივრცეში და ეხლა დაბრუნდნენ ეპიდ სიტუაციიდან გამომდინარე, უკვე ისევლე დაბრუნდნენ პირბადის რეჟიმში. ანუ რეგულაციები რჩება ძალაში აუცილებლად. ეს გვავალდებულებს ჩვენ რომ დავიცვათ დისტანცია, თავი შევიყაროთ, შევიკავოთ მასიური თავშეყრის ყველანაირი ამ ღონისძიებებისაგან, დავიცვათ პირადი ჰიგიენა და ვატაროთ პირბადი აუცილებლად დახურვის. და ამის ფონზე ბუნებრივია ჩდება შეკითხვა, არის თუ არა ამ ეტაპზე საკმარისი ადგილები კლინიკებში და სარეზერვოდ რამდენი კლინიკა გვაქვს იმისთვის, რომ მოხდეს სიტუაციის გაუარესება, ჩვენ იგივე სურათის წინაშე არ დავდოთ, როგორიც იყო შარშან წლის ბოლოს. მოსახლეობასაც მოეხსენება, თქვენც ასევე ძალიან კარგად იცით, რომ აჭარის სამედიცინო დაწესებულებები ძალიან მაღალი პასუხისგებლობით მართავდნენ ზუსტად ამ COVID სიტუაციაზე. ჰოსპიტალურ ხელს გულისხმობთ ალბათ ეს კითხვა და ამისვით ჰიბრიდული მართვის ვალდებულება აქვს კლინიკებს აუცილებლად, ეს გამოცდილებაც საკმაოდ არის მიღებული, ასე რომ საჭიროების შემთხვევაში არანაირი პრობლემა არ იქნება. მაგრამ ის დამაიმედებელი, რომ COVID სასტუმროების რაოდენობა არის შემცირებული და მხოლოდ ორი ლოკაცია გახლავთ დღევანდელი მდგომარეობით, ესე ძალიან მნიშვნელოვანია და ყველაზე ერთ-ერთი კრიტერიუმი, რითაც ჩვენ ეპიდ სიტუაციასაც ვაფასებთ, ეს გახლავთ ყოველდღიური აქტიური შემთხვევების დინამიკა. აქტიური შემთხვევები ლაგდება სამი კომპონენტის შეჯამებისგან. ეს გახლავთ პაციენტთა რაოდენობა სტაციონარში, პაციენტთა რაოდენობა COVID სასტუმროში და პაციენტის მართვა, რომელიც იმართებიან ონლაინ რეჟიმში. და ეს გახლავთ კლებად რეჟიმში რამდენიმე კვირის განმავლობაში. ეს არის ძალიან უმნიშვნელოვანესი კომპონენტი და აქ ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ვიცით, ჭირდება თუ არა საწოლი, ჭირდება თუ არა COVID სასტუმროს დამატება, ჭირდება თუ არა საკარანტინო სივრცე. ეს არის ყოველდღიური ჩვენი რუტინული მუშაობის ნაწილი. დიდი მადლობა ქალბატონებთან, იმედი გვაქვს რომ ის სასტუმროებიც აღარ დარჩება და სასტუმროებში COVID ინფიცირებულების ადგილებს ჩაანაცვლებენ ტურისტები და ეპიდ სიტუაციას გაუმჯობესდება მიუხედავად. იმედი გვაქვს, მაგრამ ეს არ გვაძლევს მოდუნების საფუძველს და აუცილებლად მნიშვნელოვანია ყველა იმ რეკომენდაციის გათვალისწინება, მათ შორის ნიღაბი, რომელიც ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია ამ ეტაპზე ინფექციის კონტროლის. დიდი მადლობა ქალბატონოსთან დაგემშვიდობებით, შეგახსენებთ იმპულსის შეკითხვებს აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის დირექტორი უსტან შავიშვილი პასუხობდა, ჩვენ კი ვაგრძელებთ საუბარს სტუდიის სტუმართან. ქალბატონო, ეს საკმაოდ აქტუალური თემაა, ბუნებრივია, მაგრამ ჩვენ ისევ ვუბრუნდებით კუჭმაწლავის პრობლემებს და წყლოვან დაავადებას. ამ შემთხვევაში ალბათ ჩნდება შეკითხვა, არის თუ არა, ასრულებს თუ არა გენეტიკური ფაქტორი გარკვეულ წინ როლს და თუ შობლებს აღენიშნება წყლოვანი პრობლემა, ნიშნავს თუ არა ეს აუცილებლად გადაეცემა შემდეგ თაობასაც. ზოგადად კუჭნაწლავის დაავადების სისტემებში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გენეტიკას. როგორც ახსენეთ, წყლოვანი დაავადების ძირითადი მაპროვოცირებელი ფაქტორი არის ბაქტერია ჰელიკობაქტერ პილორი. შესაბამისად დასაშვებია, რომ ყველა ოჯახის წევრებს ჰქონდეს ეს ბაქტერია. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ყველასთან განვითარდება წყლოვანი დაავადება. აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სხვა ახალშემწყო პირობებს, კვების არასწორ რეჟიმს, ფსიქოემოციურ სტატუსს, სხვადასხვა მედიკამენტების მიღებას, ზოგადად ადამიანის ჯანმრთელობას და მის იმუნურ სისტემას. თუმცა გენეტიკას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. სწორედ და აქედან გამომდინარე, რა ინტენსივობით უნდა მოხდეს ვიზიტი გასტროენტეროლოგთან, რომ მოხდეს რისკების გამორიცხვა და მდგომარეობის შეფასება ზუსტად. როდის უნდა მოგმართონ, რა ჩივილების შემთხვევაში უნდა მოგმართონ ადამიანებს მისაც, რომ მოხდეს არა მარტო წყლოვანი დაავადების, არამედ გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომის და ყველა სხვა პრობლემის აღმოფხვრა, რომელიც ზაფხულის პერიოდში განსაკუთრებით ცვალდება. ზოგადად კვებიდან გამომდინარე ზაფხულში მწავდება ძალიან ბევრი ქრონიკული პრობლემა კუჭნაწლავის სისტემიდან, ამიტომ ასეთი პაციენტები უკვე იციან ძირითადი ჩივილები, ეს არის ტკივილი, გულისრევა, კუჭის წვა, ანუ გულძმარვა, ღებინება, როცა ამას ერთვის უკვე ტემპერატურული რეაქცია, ანუ სიცხის სახით, რა თქმა უნდა, ინფექციონისტს უნდა მიმართონ, ანუ აქ შეიძლება დაერთოს ნაწლავური ინფექციები. ამიტომ მე მინდა ურჩიო პაციენტებს, რომ არ მიმართონ თვითმკურნალობას, არამედ პირველივე ჩივილების აღმოცენის შემთხვევაში მიმართონ ექიმს.
რაც შეეხება ქრონიკულ დაავადებებს, ანუ როგორც თქვენ ახსენეთ, წყლოვანი დაავადება, უმრავლესობა პაციენტები სიციან, რომ წყლოვანი დაავადება ხშირად მწვავდება გაზაფხულ შემოდგომაზე. თუმცა ეს იყო სტანდარტულად, მაგრამ ბოლო 10 წლეულის განმავლობაში ყველაფერი შეიცვალა გლობალიზაციასთან დაკავშირებით და ამიტომ არ უნდა დაელოდონ გაზაფხულ შემოდგომას. დიახ, არამედ ჩივილების მიხედვით მიმართონ ექიმს. და სწორედ გადაცემის ჩვენი ნაწილის საუბრის დასრულებისკენ უნდა ვისაუბროთ ბუნებრივი მკურნალობაზე. რა მეთოდებით ხდება მკურნალობა? შეიცვალა თვალო ბორო 10 წლეულის განმავლობაში მკურნალობის მეთოდები, მიმდინარეობა, გაჩნდა თუ არა ახალი საშუალებები და ზოგადად შეიძლება ითქვას თუ არა კუცნაძლავის ყველა პრობლემა დღეს სწორი დიაგნოსტიკის და სწორი მკურნალობის შემთხვევაში შეიძლება დამარცხებული იქნას. რა თქმა უნდა, ყველა დაავადება, ანუ უმრავლესობა დაავადებების სწორი მიდგომით, სწორი მკურნალობით შეიძლება დამარცხდეს და ადამიანმა გააგრძელოს ნორმალური ცხოვრების რეჟიმი და ცხოვრების წესი და მისი ცხოვრების ხარისხი იყოს მაღალი. თუმცა ეს არ ახება სხვა უფრო რთულ დაავადებებს. მკურნალობაში ახლა არსებობს, რა თქმა უნდა, გაიდლაინები, ძირითადი სქემები, მაგრამ ყველა შემთხვევა არის ინდივიდუალური. აქ გასათვალისწინებელია ზოგადად ადამიანის ჯანმრთელობა, მისი თანხლები, დაავადებები, მისი ჩივილები და აქედან გამომდინარე არის ინდივიდუალური მიდგომა თითოეულ პაციენტთან. მაგრამ ინდივიდუალურ მიდგომის გარდა არსებობს საყოველთაო მიდგომა და საყოველთაო მიდგომა არის სწორი რეკომენდაცია და სწორი კვების რეჟიმი. რა უნდა გაითვალისწინოს ჩვენ რომ აყურებელმა იმისთვის ყველამ, იმისთვის რომ თავიდან ავიცილოთ კუცნაძლავის პრობლემები და როგორია სწორი კვების რეჟიმი ზაფხულის პირობებში. მოკლედ რჩევა. ზოგადად სწორკვებას აქვს უდიდესი მნიშვნელობა არა მარტო კუჩნაწლავის სისტემაში, არამედ ზოგადად ორგანიზმის ნორმალურ ცხოველყოფილობისთვის და ნორმალური ცხოვრებისთვის. აქ უნდა გავითვალისწინოთ სეზონური ხილიბოსტნეული, კვების რეჟიმი, ანუ ყოველ ძირითადად ყოველ 3-4 საათში რომ უნდა ვჭამოთ, არ უნდა იყოს ძალიან დიდი პორციები, უნდა დავღეჭოთ ნელა თითოული კვება და თითოული ლუკმა და ზოგადად კვება უნდა იყოს მრავალფეროვანი. აქ უნდა იყოს დაცული ნახშირწყლების, ცილების და ცხიმების რაოდენობა თითოეულ ულუფაში. რა თქმა უნდა, რაც შეიძლება ნაკლებად უნდა მივირთვათ, ნახევრად ფაბრიკატები, სწრაფი კვების პროდუქტები და უფრო ნატურალური პროდუქტები. არ გამოჩვენეს აუცილებლად წყალი. რა თქმა უნდა, წყალს აქვს უდიდესი მნიშვნელობა განსაკუთრებით ზაფხულში. დიდი მადლობა. ჩვენი ნაწილისთვის განკუთვნილი დრო უკვე ამოიწურა. მე უნდა დაგემშვიდობათ, მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ შეკითხვებს გასტროენტეროლოგი ეკატერინე ზოიძე პასუხობდა. ეხლა კი გადაცემის შემდეგი თემა. ეს დაავადება დედამიწაზე სიკვდილიანობის ერთ-ერთი მთავარი მიზეზია და დაავადებული პაციენტების რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება. გულის იშემიური დაავადება მსოფლიო მედიცინის მთავარი პრობლემა და მისი გამომწვევი მიზეზებიც მრავალფეროვანია. ნახოთ ამ თემაზე მომზადებული ვიდეო, რომლის შემდეგ თბილისი და სტუმარი ჩაგვერთვება. სოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით გულის იშემიური დაავადებით ყოველწლიურად ათობით მილიონი ადამიანი იღუპება, რაც სიკვდილიანობის საერთო რიცხვის მესამედია. გულის კუნთში სისხლის მიწოდება შესაძლოა სისხლძარღვის ნაწილობრივი ან მთლიანი დახშობის გამო შეფერხდეს. სწორედ კორონარულ არტერიებში გამავალი სისხლის მიწოდების შეფერხება იწვევს გულის კუნთში ჟანგბადის დეფიციტს, ანუ იშემიას. ასეთ დროს სტენოკარდია ვითარდება. პაციენტი აღნიშნავს ტკივილს ან დისკომფორტს გულმკერდის არეში, რომელიც შეიძლება გადაეცემოდეს მხარში, ზურგში, ქვედა ყბაში, მუცელში ან ხელში. ეს ტკივილი ფიზიკური ან ემოციური დატვირთვის დროს ძლიერდება და მოსვენების დროს იხსნება. გულის კუნთის იშემია შეიძლება რამდენიმე მიზეზით იყოს გამოწვეული. ათეროსკლეროზი, ამ დროს სისხლძარღვებში ქოლესტერინის შემცველი ფოლაქები ყალიბდება, რომლებიც არტერიის კედელს ემაგრებიან და სისხლის დინებას ახშობენ. სისხლის თრომბი, ათეროსკლეროზის დროს ჩამოყალიბებული ფოლაკი შეიძლება გასკდეს და სისხლის შედედება გამო იწვიოს, რის შემდეგაც თრომბი ვითარდება. გულში სისხლის მიდინება ასევე შეიძლება შეაფერხოს კორონარული სისხლძარღვების სპაზმმა ან ანთებამ, რასაც მოწევა სიმსუქნე, არტერიული წნევის მატება, წამლების უკონტროლო მიღება, ჰორმონული ცვლილებები, არასწორი კვება და ზოგიერთი სხვა მიზეზი იწვევს. დაავადებას შემდეგი სახის სიმპტომები ახასიათებს: ხანგრძლივი ტკივილი, გულმკერდის არეში გართულებული სუნთქვა, ჰაერის უკმარისობა, გულის უკმარისობა ფეხებში სისუსტის შეგრძნებით და შესიებით. დაავადების დიაგნოსტიკისთვის ინსტრუმენტული გამოკვლევები ტარდება, რომლებშიც შედის შვიდ მდგომარეობაში დატვირთვის ქვეშ კარდიოგრამის გაკეთება, ექოგრამა და კორონოგრამა, ასევე სისხლის ბიოქიმიური ანალიზი, ქოლესტერინისა და გლუკოზის დონის გასარკვევად.
რაიცოს გულის ისემიურ დაავადებას და როგორ ხდება მისი მკურნალობა. ამ თემაზე კარდიოქირურგი მედიცინის დოქტორი სულხან ოლომინაძე ისაუბრეს. მოგესალმებით ბატონო სულხან. მადლობა ჩართვისთვის. მადლობა თემოწვევისთვის. ბატონო სულხან, გულსიზარხთა სისტემის დაავადებები ვიცით რომ ყველაზე გავრცელებულია არა მარტო სოფლიოში, არამედ ბუნებრივია საქართველოშიც. რა უნდა ვიცოდეთ გულის ზოგადად ისემიურ დაავადებაზე, რა იწვევს მას და რატომ ხდება ესე ხშირად? წერან მოусმინეთ თქვენი მომზადებულ სიუჟეტს და მინდა დავამატო ერთი რამ, რომ ყველაზე განვითარებული მედიცინა სადაც არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, სტატისტიკა ამოუწია 2015 წლის და სადაც მოცემულია ციფრები, ნუ აი რავი ძალიან საგანგაშო, 110 მილიონ ადამიანს შეეხო გულსიზარხვა დაავადება და აქედან 9 მილიონი გარდაიცვალა ამ გულის ისემიური დაავადებიდან და თქვენ თვითონ ხედავთ სტატისტიკას, ვერც კორონა დაეწევა ამას და სამწუხაროდ ვერც ერთი სხვა დაავადება. ამიტომ მისი აქტუალობა ყოველთვის იდგა, დგას და იდგება გამომდინარე მრავალი ფაქტორისა. აი საქართველოსთან დაკავშირებითაც მინდა დავამატო, რომ რეალურად დაახლოებით საქართველოსიც იგივე სტატისტიკა თუ არისი არა, იმიტომ რომ იცით რომ სულ რაღაც რამოდენიმე წელია რაც საყოველთაო პროგრამა ამოქმედა და ამის შემდგომ უფრო მისაწვდომი გახდა მოსახლეობისთვის გამოკვლევები, პირველადი ჯანდაცვა და აქედან გამომდინარე საქართველოს სტატისტიკურად უფრო მეტია პაციენტები ვიდრე განვითარებულ ქვეყნებში. რაც შეეხება მიზეზებს გულის ისემიური დაავადების, ნუ აქ პირველ რიგში არის ის დისფაქტორები, რომელიც იწვევს ამ დაავადებას, სადაც მოპირველ ადგილზე რასაკვირველი არის გენეტიკური ფაქტორი, ამომავლობით გადაეცემა ეს დაავადება და ამას უკვე თუ ეს ფაქტორი არსებობს, უკვე ამძიმებს ნებისმიერი სხვა რისკ ფაქტორი, როგორიცაა დიაბეტი, მაღალი წნევა, ჭარბი წონა, უმოძრავო ცხოვრების წესი, არასწორი კვება და ასე შემდეგ, რაც თავისთავად ძალიან საქართველოში ვიცით ჩვენი ყოფა როგორია და საკვებიც ვიცით როგორია და აქედან გამომდინარე საქართველოში ძალიან მაღალი ციფრები არის გულის ისემიური დაავადების. და სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მაყურებელმა იცოდეს რა სიმპტომებს უკავშირდება, ანუ რა სიმპტომებს უნდა მიაქციოს ყურადღება, როდესაც საუბრობთ გულის ისემიურ დაავადებაზე, ესეთ პრობლემაზე, რომელსაც გართულების შემთხვევაში საკმაოდ მძიმე გამოსავალი აქვს და როგორ ხდება დიაგნოზის დასმა? Ну, კლასიკური სიმპტომატიკა გულის ისემიური დაავადების არის მოჭერითი ხასიათის ტკივილი ბუნკერის არეში, რომელიც გადადის ბეჭში, კლავში, სიმძიმის შეგრძნება, უმეტესწილად ეს გამოიხატება დატვირთვის დროს, აღმართში, ასვლის დროს, კიბეებზე ასვლის დროს, ასევე ძალიან ხშირად მარტო მოსახლეობას კი არა, ექიმებსაც ეშლებათ კუჭის ტკივილი და გულის ტკივილი ერთმანეთში და ძალიან ბევრი შორსწასული და უკვე დაგვიანებული შემთხვევა გვინახია, როდესაც არასწორად კუჭს ყუნალობენ და ამ დროს გული არის მიზეზი ამ ტკივილების. შეიძლება როგორც თქვენ სიუჟეტში იყო აღნიშნული, იყოს უბრალოდ ღრძილების ტკივილი და ესეც გულიდან იყოს გამომდინარე. ამიტომ პაციენტის ანამნეზი არ არის მთავარი, მთავარი არის სწორი დიაგნოსტიკური მეთოდები, რომელიც გვაძლევს ზუსტ სურათს ამა თუ იმ პრობლემის შესახებ და რა მეთოდები გამოიყენება დიაგნოსტიკისთვის. კითხვასთან დაკავშირებით ერთი რამე მინდა უჩიო ჩვენ მსმენელს და მაყურებელს, რომ აი როგორც კი რაღაც ახალი ჩივილი აღმოცენდება, აი ძალიან ყურადღებით უნდა დააკვირდნენ და შეხედონ რა დროს ხდება ეს ჩივილები. დატვირთვისას თუ ხდება ცალს ან ემოციურ ფონზე, ან თუნდაც მაღალი წნევის დროს, ცალსახად ეს არის გულიდან გამომდინარე და უკვე უნდა ავტეხოთ განგაშის ზარები. ხა რაც შეეხება გამოკვლევას, ყველაზე ხელმისაწვდომი ნებისმიერ ამბულატორიაში და ნებისმიერ სოფელში არის ეს კარდიოგრამა, რომელიც არც ისე ინფორმატიულია, მაგრამ სულ
არარაობას მაინც რაღაც ინფორმაციას ვიღებთ კარდიოგრამიდან, ეხოკარდიოგრაფია, რომელიც თავისთავად უკვე ან გადატანილ პროცესს გვიჩვენებს, ან მიმდინარე რაიმე ისეთ მძიმე იშემიას და ყველაზე ინფორმატიული ამ შემთხვევაში არის კორონაროგრაფია, ეს არის გამოკვლევა ინვაზიური, რითაც შედის კონტრასტი გულის კვებავ სიზარგვებში და ისემიური დაავადების დიაგნოსტიკისთვის. ინფიცირება იმ და გამოვლენა იმ დაზიანების და შევიწროების სიზარგვების, რაც მეორე უკვე იწვევს ამ სიმპტომატიკას. ბატონ სულხან, ჩვენ საუბრობთ ბუნებრივია ერთ-ერთ მთავარ პრობლემაზე, გულსისხლო დაავადებაზე, მაგრამ რაც არ უნდა გავრცელებული იყოს, რაც არ უნდა ნომერ პირველი პრობლემა იყოს გული, დღეს მსოფლიო მედიცინის პრობლემა მაინც მთავარი პრობლემა არის COVID-19-ის პანდემია და ზოგადად მაღალი რისკი COVID-19-ის გართულებების იმ ადამიანებში, ვისაც აღინიშნება გულის იშემიური დაავადება და სხვადასხვა პრობლემა. რატომ იწვევს ესეთ გართულებებს COVID-19 გულის პრობლემების ქორე ადამიანებში და როგორ შეიძლება ამ ყველაფრის პრევენცია? აი, წერა სტატისტიკა მოიყვანეთ, მარტო ამერიკაში ჰქონდა 100 მილიონს პრობლემა გულსისხლთან სისტემასთან მიმართებაში და 9 მილიონი დაიღუპა. კორონავირუსი და კოვიდი ამასთან შედარებით მართლა არაფერი არ არის. უბრალოდ როგორც ყველა ქრონიკულ პაციენტებში თავისთავად COVID-19 დაავადებულთა მიმდინარეობა გულსისხლთა დაავადებიან პაციენტებში მიმდინარეობს უფრო რთულად ვიდრე ჯანმრთელ პაციენტებში. ნუ ამას ზუსტად გეტყვით, რომ ლიტერატურაში რაიმე კონკრეტული ასეთი მიზეზი, რაც განაპირობებს მის სიმძიმეს, არ არის ჯერ დადასტურებული, თუმცა არსებობს რამოდენიმე ვერსია. ეს პირველი არის ის, რომ როდესაც ხდება იმუნური პასუხი ორგანიზმის ამ ვირუსის წინააღმდეგ, მაგდროს ხდება სერიოზული პასუხი, რაც იწვევს თუნდაც პირველ რიგში გულის პუნქტის დაზიანებას, მიოკარდიტებს და არსებული ფოლაქებში კორონარულ სიზარგვებში მათ რუპტურას, ანუ განშევებას და რაც იწვევს მეორე უკვე საომავლოდ მიოკარდიუმის ინფარქტს. და მეორე მიზეზი ეს არის, როდესაც უკვე მიმდინარეობს პრობლემა სუნთქვის უკმარისობით, რაც თავისთავად, როდესაც ვერ ხდება ორგანიზმში ჟანგბადის გაჯერება, ესეც არის ბიძგი უკვე დაავადებულ პაციენტებში სერიოზული გართულების. ანუ ისედაც გულის კუნთს, რომელსაც არ მიეწოდება ამა თუ იმ პრობლემის გამო საკმარისი რაოდენობით ჟანგბადი, დამატებით უკვე COVID-ით გამოწვეული ჟანგბადის დეფიციტიც ემატება და ბუნებრივია ეს ნიშნავს იმ რისკ ფაქტორს, რაზეც ჩვენ საუბრობდით. ეხლა კი უნდა ვისაუბროთ მკურნალობის მეთოდებზე, ბატონ სულხან. რა თანამედროვე მიდგომები არსებობს გულის იშემიურ დაავადების მკურნალობისთვის, რა ტექნოლოგიები გამოიყენება, რა შეიცვალა ბოლო წლების განმავლობაში და რომელია მათ შორის ყველაზე ეფექტური არაინვაზიური თუ ინვაზიური მეთოდებიდან? მინდა გითხრათ, რომ დიდად ტექნოლოგიურად და მიდგომის თვალსაზრისით რაიმე გარღვევა ან ცვლილება ამ ბოლო წლებში არ ყოფილა. უბრალოდ როგორც ყველა მიმართულებაში დაიხვეწა ტექნოლოგიური მხარე ამ მკურნალობის. პირველ რიგში ეს შეეხება სტენტირებას და სტენტების ხარისხს, საპირველია, იმიტომ რომ თუ გავიხსენებთ ათეული წლების წინ რა სახის სტენტები იყო და რა დონის, ეხლა როგორც ფედაღამე ისე განსხვავდება მათი ხარისხი, მათი პროგნოზული მუშაობის ხანძლიობა და ასე შემდეგ. თორე დანარჩენი თვითონ მიდგომა, ჩარევა და იგივე არის, რაც იყო სიტყვაზე 10-15 წლის წინ. არსებობს რამოდენიმე მკურნალობის წესი, ეს არის მედიკამენტოზური, როდესაც არ არის ისეთი გამოხატული შევიწროებების სიზარგვებში, მაგრამ არის ჩივილები, არის სიმპტომატიკა, რასაც ჩვენ მედიკამენტოზურად
ამენეჯმენტებ და პაციენტის მდგომარეობა უმჯობესდება, ეს ერთი. მეორე, რაც გითხარით, ეს არის უკვე ინტერვენცია, სტენტირება, ბალონირება და მესამე არის უკვე ოპერაციული ჩარევა, ну, რომელიც მაინც ითვლება ასე ვთქვათ, სტენტირებას და ერთად ოქროს სტანდარტად გულის შემიური დაავადების მკურნალობის. სწორედ ამიტომ დიახა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ეს პროცედურა არ გაიაროს პაციენტმა იმისათვის, რომ არ მოხდეს ესეთი მძიმე გართულებები. პრევენცია. როგორ შეიძლება ზოგადად გულის ისემიური დაავადებების პრევენცია რა უნდა გაითვალისწინოს ჩვენ მომაყურებელმა და რას ურჩევთ მათ? პირველ რიგში, ეს არის დამოკიდებული ცხოვრების წესზე. ეს არის დამოკიდებული იმ მავნეჩვევებზე, რასაც პაციენტი, მომავალი პაციენტი ან ჩვენი მსმენელი აკეთებს. ეს პირველი არის თამბაქოს მოხმარება, ალკოჰოლის ჭარბი მოხმარება, არამოძრავი ცხოვრების წესი, ტყვეების რაციონის გამოჯამრთელება, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ყველანაირი ცხიმიანი საკვები არის ერთ-ერთი რისკ ფაქტორი ამ დაავადების გამოვლენის. Ну, როდესაც გენეტიკურად დაკვირთულია პაციენტი, უფრო ახალგაზრდა ასაკში უნდა მიაქციოს თავისთავად ყურადღება, უნდა გაიკეთოს ის რუტინული გამოკვლევები, სისხლის ანალიზები მაინც, სადაც განისაზღვრება ჰოლესტერინის განსაზღვრა სისხლში და იმის დამიხედვით ამ ყველა ფაქტორების დათვალისწინებით ხდება პრევენცია ამ დაავადების. Ну, კიდე არ მინდა გამომჩეს ჰიპერტონული დაავადება, რომელიც ითვლება და დიაბეტი ერთ-ერთ რისკ ფაქტორებად. მინდა გითხრათ, რომ საშუალოდ სადღაც 40%-ს აქვს დიაბეტი ნაოპერაციო პაციენტებში, რაც საკმაოდ საყურადღებოა და ყველა ჩვენი მაყურებელს, ვისაც აქვს უკვე დადასტურებული და დიაგნოსტირებული დიაბეტი, მათ უფრო მეტი ყურადღება უნდა მიაქციონ თავის მდგომარეობას, თავის ჯანმრთელობას და ეს ყველა რეკომენდაციები, რაც ჩვენ ჩამოთვალეთ და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე კარდიოლოგთან და ენდოკრინოლოგთან დიაბეტის შემთხვევაში ჭიდრო ურთიერთობა და დროულად მიმართვიანობა. თორე დაგვიანებულ დროულად მიმართვიანობის შემთხვევაში ყველაფრის გამოსწორება შეიძლება ცხოვრების ხარისხის შენარჩუნებით. უკეთესო მკურნალობა არის პირველ რიგში პრევენცია. დიახ, და ყურადღება, ყურადღება და ასე ვთქვათ, ყოველწლიური მონიტორინგი, ჩეკაპი, რასაც ასე ხალხში ეძახიან, ანალიზები იქნება თუ გამოკვლევები. ხან საინტერესო საუბრისთვის, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა, მაგრამ მე მაყურებელს ვაძლევ პირობას, რომ აუცილებლად ამ თემებს შევეხებით და თქვენც მოგცემთ საშუალებას, რომ ისაუბროთ ამ და კიდევ სხვა კარდიოლოგიურ პრობლემებზე გემშვიდობებით. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ იმპულსის შეკითხვებს კარდიოქირურგი მედიცინის დოქტორი სულხან ლომინაძე პასუხობდა. დღეისათვის კი სულ ეს იყო, მე ჯანმრთელობას გისურვებ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.